მოგესალმებით მაყურებლებო და რადიო მსმენელებო. აი დადგა სამშაბათი და ჩვენი პირველი გადაცემის დროც მოვიდა. ჩვენი პირველი პოდკასტი ნინასთან და გაგლოსთან ერთად. ნინასთან და გაგლოსთან. არა, მოდი მეკითხოდი. რადგან პირველი გადაცემა, მეც მივესალმები რა თქმა უნდა პირველ რიგში ჩვენს მსმენელს და ჩვენს მაყურებელს. პირველი გადაცემა არსებობს დაიწყო ისე თუ შენი თილისმა რაღაც ნივთი, პიროვნება, ადამიანი კედელი, ხაღალდი თუ ჭიქა თუ ბეჭედი არ წაიღე და მე მინდა ვთქვა რომ ჩემი პირველი გადაცემის თილისმა პიროვნება გვიზის დღეს ჩვენს სტუმრად გია ჯაჯანიძე. მოგესალმებით და ძალიან გამიხარდა რომ კედელი არა ვარ და რა თქმა უნდა შენ ხარ ცოცხალი პიროვნება ჩემი თილისმა. აუ სადრატო არის თილისმა ყველა გადაცემა რაც მე და გაგოს ერთად წაგვიყვანია რადიო თუ ტელესივრცეში ყოველთვის ჩვენი გადაცემების პირველი სტუმარი ყოველთვის იყო გია და მე ყოველთვის იყო ეს გადაცემა წარმატებული და ძალიან დიდი იმედი მგავს რომ ისევ ესე წარმატებულად განვითარდება ყველაფერი შენი ფეხის მარჯვენა ფეხის შირი მე აუცილებლად და უკვე პროცენტი ეკუთვნის ჩვენგან გიას პენდელი რამე აუცი მაგ პროცენტზე ცალკე დაგელაპარაკებით გეტყვით ძალიან საინტერესო ამბავს რა ხდება იცით მე ამის გარდა რო თქვენ მეძახით ყოველთვის მეძახიან ხოლმე პილოტებსე არასოდეს უარს არ ვამბობ და ყველა ის პილოტი რაც ჩაიწერა მე ამტკიცებინ იმ გადაცემას და არის ესეთი ბედნიერება. ანუ შენ ხარ საეთერო მეკვლე. საეთერო მეკვლე ვარ, ოღონდ ყველაზე სასაცილო ის არის, რომ ისინი ვისაც უმტკიცებენ ამ ეთერს, პირველ გადაცემაში აღარ მეძახიან. უი, რატო? არ ვიცი, თავარია საქმე იწება და ეხლა გეტყვით ერთ რამეს, უფრო გავამძაფრებ ამ თილისმების ამბავს. საიდან მოდის და საიდან მდგომარეობს აი კარგი ფეხი როგაკ? მოკლედ არსებობს დეპრესიული, მელანქოლიური ადამიანები, ბოროტები, კეთილები, არსებობს კიდე ქრონიკულად ბედნიერი ადამიანები. მართალი ხო? ოღონ გულწრფელად გეუბნებით, არიან ადამიანები, რომლებსაც არ ჯერათ. უთქვამთ პირდაპირ პირში, რომ აი ვაიმე, რა გაგაბედნი? ბარ თუ არის კოჭლი, რატო არ შეიძლება იყოს ბედნიერი? რა კარგი მიდგომა. აქედან გამომდინარე, აი როგორ ზოგჯერ უხერხო მდგომარეობაში ჩავარდნილ ვარ, აი ერთხელ თანამშრომელი მხვდება და მე ვთქარი, სად დაიკარგე მეთქი და ვაიმეო, мама მომიგდა. არა უშობს, კარგად იქნება მეთქი. ანუ რა მინდა ვთქვა? სუ პოზიტივზე მიმაკ ყველაფერი და რო დამირეკეთ, ისე გამეხარდა. არ ვიცი, აი გიშივით მიხარია ყველაფერი, რაც ახალი იწება. აი მაქვს ეს, აი სიახლეების მიმართ მაგ ძალიან აი საოცარი და როდესაც ესეთი პოზიტიური დამოკიდებულებით მიდიხარ, იმიტომაც ხდება მე ყველაფერი კარგად მიმდინარეობს. ჩემო კარგო, ბედნიერება, წარმატება, სიხარული, აი ყველაფერი. დაემაჯობოთ ჩემს მეცო მაგ რადიო ეთერი. მაგ ახალგაზრდები ხართ. ვის რა გაუყვია ამ ქვეყანაზე? აქედან გამომდინარე, სულ ბედნიერება და სიხარული გქონდეთ. გაიხარე, მე აგერ მოვედი თქვენს განკარგულებაში ვარ. შესვით გია ბარემ, შესვით. სასწაულზე შესვით ბარემ ისეთ ტექსტის ისე. ყლის ძალა მოგცეთ ღმერთო. ამინ, ამინ, ამინ. რამდენი წვეთი მე ძველი. მაო мама ჩემო ეს რა. რამდენი წვეთი ამ ჭიქაში ეს ხას იმდენი სიხარული ყოველ. შენ ნაცვალე, შენ შემოგევლე, შემოგია. და კიდე. სულ შეიძლება აბარ არ გამოშოხედროდი შემონინიკო დავლოცა ვიდას ხა აბარა აგერ ადამიანი რომელმაც დაასხა აი წყარი რო გვისხე ეხა სპონსორი ყოლოდა ხო გესხმებოდა სხვა რამე და მარა მარა გიყოდით კარგად მე პაკეტგზელოს მე პაკეტით მოვედი ამარტო მე მოვედი პაკეტით სპონსორები სიხარულები კარგი ეს ყველაფერი გვებედება და ყველაფერი მოდი იმასაც გაუმარჯო ისე ჩიკა ჩამოასხა იმარა დააშავა არ არის პრობლემა, რა თქმა უნდა, გამომარჯოს მაგასაც, რა პრობლემა არის. ეს მაგიდა ვინც გააკეთა, კაც ხო იცავ და მოვედი დავსხედით, არა? მოდი ჩვენ შობლებს გავუმარჯოთ. ვიჩვენ გავაკეთა, კაც ხოა ბაბუა წინა. აბარა, აგერ მაყურებელი, ვინ შექვნა, ვინც გაწინა რა, საქართველო ყველა გეტყვი ერთ რაღაცა სერიოზულად. ოღონდ გულწრფელად, შუმათ რატო ვაბობ, არ ვიცი. არ ვიცი. ერთხელ მდგევარ ძალიან დიდი ტაძრის წინ. და ხელაპყრობილი ვლოცავ მაყურებელს და ესე მიშובה ერთ-ერთი იქ მყოფი ოღონდ ეთერისთვის ხდება? ხო ეთერში ვლოცავ და
რომ ვერ დავაჯერე იმას და ვაგრძელებ ტექსტს და ვამბობ ღმერთო თქვენ რომ არიყოთ მსმენელო და მაყურებელო მე ხო ვიქნებოდი ეხლა სახში ვიჯდებოდი ხოღდა მე შემიძლია მუშად მე ვერ მიმუშავებ ანუ მაყურებელი და მსმენელი მიცოცხლოს მიმრავლოს არა მიცოცხლოს მიმრავლოს და ასე შემდეგ ქვენგანაც ხოლმე თქვენ შემოგებთ მე თვით ბატონო მე ძალიან ხორა დავწინაურდა თვითონ ჩეკითკინე აგერ თვითონს გაუმარჯოს კაცო რა დაგვიშავა ადამიანი რომელიც ამეთერს უშვებს რა დაგვიშავა თვითონ გაგიმარჯოთ გაგიმარჯოთ დედა რამდენი ხალხი გიყურებს ხმერთო ჰელი სტაფი გარდარი არ დავიე ა და ბოლომდე რა ბოლომდე გემრიელი წყალი ეს ყოთაში. კარგი. კი, ძალიან. ძალიან კარგი სუფრა გამოგვივიდა. ამასობაში მინდა გავაცნო ჩვენს მაყურებელს, მსმენელს და ასევე შენს ჩვენი გადაცემის ესე ვთქვათ ფორმატი, გარდა იმისა რომ ზივართ და ესე რა თქმა უნდა ვეფერებით ჩვენს საყვარელ მეგობრებს და სტუმრებს, თამაშობთ ხოლმე რაღაცა თამაშობთ. ხოლმე აწი ვაპირებთ რომ ვითამაშოთ რაღაცა თამაში. კი. მე არავარ აზარტული. აბა მაშინ დავიშალეთ ხეს. არა ხო აზარტული? არა. ნახე გასწავლეთ ახლა პატარები ხართ ჩემზე. არაბა რაზარტული არ მიყვარს ეს თამაშები. მე რე თქვენ დუნდებით. მე ვიგებს ყოთას. მოდი მიკასგარიშლი კიდე მაშინ. მიდი დაიწყე. მოდი. თან გასწავლი. თან მასწავლი? მე მგონია რომ გიემ შენზე უკეთეთ ის კატი. შენკენ მოჭერი, შენკენ მოჭერი. აჰა. დაიფიქრე სურვილი. არა, ეს გულზე უნდა დაიდო მაშინ. რა? აი ნახე, გამო დავიწყოთ. გამომართვი კარტი. სულ სხვა თამაშს უწოდებდი, მაგრამ კაი. გამომართვი კარტი. სულ სხვა რამეს უწოდებდი. დაიდე მუხლზე. მუხლზე გია. გულზე. მე მუხლზე ვიცი კაცო. აჰა, კარტი. ეგ შენ დროს იყო გულზე. დაიდე. აიღე ახლა კარტი. ჩაიფიქრე სურვილი. აჰა. შეუბერე სული. თავზე დაიტრიალე. ახლა დადე ისევ მაგიდაზე. აიღე. კარგი. ну დაახლოებით ეს ხდება როდესაც მიდიან და თმხილებთ მსგავს რაღაცებს აკეთებინებენ მე გაგიშლი ახლა ვე აა თან მაყურებელს ეს განთქმული მკითხავი გაკლო მაყურებელს ვეტყვი რომ აქ გია ანუ მე მახსოვს იყო პერიოდი როდესაც შენ მართლა ესე ვთქვათ ესეთი ეზოთერული რაღაცებით იყავი დაკავებული მათ შორის ესე ვთქვათ ბედის მოდით მე თქვენ ახლა გეტყვით აა ექსკლუზივს მოგცემთ, ოღონდ მართლა მე ვიცი რომ თქვენ ჩემი ეთერები გია სიყვარული გაქვს. ჩემი ეთერები გინახავთ ახლა. ოღონდ უგულები რომ მართლა გიომისიყვარული. 10-9 8. ნუ შემაწყვეტინებ თუ არა, ამ მაგ სიყვარულს ახლა გიქცევს ბნელად, დამაწყდება. ვაი მე რა ხდება? ვაი გეუბნები? ეს ბლაგაროდნი კარო ეს შენ ხარ ეს შენ ხარ თეთრ წვერში ექსკლუზივი ეს შენი მეორე ნახევარი კრივია გაჩერდი ბიჭო მომის გაგო მე მგონი უბრალოდ კარგი ვერაური კარგი გია ნინა და მე და სი სიყვარული ტრიალებს ჩვენთან ექსკლუზივს გაძლებ და მაცადეთ ნახეთ ახლა გეტყვით ერთ რამეს რაც შეეხება ეზოთერიკა ახსენე ვარ 60 წლის და მიმხვდი. მე საერთოდ მოვედი ეზოთერიკით, იმიტომ რომ ბავშვობაში მაინტერესებდა, ძალიან მაინტერესებდა, აი ნათელმხილველი მკითხაობა, იადგარდაუდი, აი ძამ სიზმრები და ასე შემდეგ. ხვდებოდი ძალიან ბევრ ადამიანს. ვისწავლე ბევრი ლოცვა, გამოვიგონე ნუმეროლოგია, ოღონდ ჩემი მაგ. ხო, ჩემი მაგ, ერთი სიტყვით მიმხვდი რომ ელეწამყვანი აგერ გენაცვალი ისე ადვილად ვამბობ მეცნიერათა დოქტორი ვარ ხელოვნებათმცოდნეობის მაგ უამრავი პუბლიკაცია გამოვეცი წიგნი თურმე მე მოვედი ამ ქვეყანაზე იმიტომ რომ ადამიანებს ვაჩუქო პოზიტიური ფსიქოლოგიური მდგომარეობა და სულ ექსპერიმენტები ვატარე ჩემ თავზე ხო, ძალიან ბევრი, ასე ვთქვათ, პროფესია გამოიარე. ანუ მე ჯერ გავიარე ჩემ თავზე, მე ვასწავლი სხვას. შემდეგი მატერიალურად, კარიერულად, ყველანაირად. შვილები ყავს, შვილები ყავს, რა გინდა? ყველანაირად.
Da, akedan gamumdinare ese ezoterika tqvila ar uxsenebie da ager shekhete sasstsauli kar. Akhla chveni radiomsmeneli, ratkomaunda amas wer khedavs, magram martlo itse da imtqo ari. 10-iani guli, 9-iani, 8-iani, 7-iani, 6-iani, qvela guli, mere 20 guli amovida da Akhla es ra ari agixsint me. Kho, ai, ai, ai zan. Ara, nakhet ekhla me getqvit ert rames. Kho aris es bedniereba qvelaperi. Utsbat bigats katsi Tsudi ganzrakhvit. Da, dedupali rato tsudi ganzrakhvit. Da, tsrudeba. Aha. Baledi qvavi ari gatsrudeba. Anu ragatsa siqvarule gelodeba, romelis tsudi ganzrakhvit, pincheni pulebi aideresebt. Aha, da, nakhe, ne ara, mato amas. Sadma gogo puli. 6-iani, 7-iani, 9-iani, 10-iani da 10-iani negrebe tuze gadaxte. Khedav ram khela nabiji gadarits. Na, didi kho. Ki she mato. Kargi, modi vitamashu da khla agar minda. Modi vitamashu. Tamashi iqo. Martla. Ki, mosche shveni gadatsema, me shve vetqve chvens. Didi matloba. Da arabis ges kharashvebi ise rogora. Morche. Var, var, bedniere. Kargatava, ravits kargat gzinaps. Kargat cham, kargat sva. Arts mtskhela da arts mtsiva. Termoregulyatsia mak 100%. Ras khmarob. Ara. Ra ra. Ras khmarob. Ra ime dezaduria gas. Ara. Aba ras etsebi egez ro artsiva. Artsiva da atsarapes. Itsi ra ari nakhe kargi ganzqoba ro gak da sul dakavebuli ro gak tvini. Kho. Ai verts ar moidgendi karaperi ar gekareba. Chem mezobeli ragatsas ashenebs da ari turme sasstsauli khmauri. Ar gesmis. Khedav, rats unda is esmis, rotsa unda. Movide mezoblebi vaime midva is ragatsa vutkhrat. Voim rag rag sadari khmao. Sadma tsalia. Sitskhistvis, sitsivestvis da politikistvis. Ekhla ak tskhela she. Berts vigeb, katso, tkvens mets verabrs. Khedav, ra kargia. Kargi. Tskhela. Ara, saitsu da tskhela chveten grila. Tamash ra che. Zalian grila. Da tsitelia sa eze gagotsrelebro. Zalian grila. Zalian grila, zan. Shen tu gitamashia, tamashi amis patronma raknas. Amis patron bavshobashi. Bavshobashi, kide gaghsenot bavshoba? Magidis kwesh ar gabo. Ara, ara. Magidis evidan ikneba qvelaperi. Kwesh gaguakrli, ara. Kargi, midi vizav rats gindat. ხო, იცი რა არის, იქნა გამომდინარე რომ პანტიკები ვერ მოვიფიქრეთ, გადავწყვიტეთ რომ აი ფერი ავარჩიოთ, აი რომელი ფერი მოგწონს? მე დღეს მოგწონს. დღეს მოგწონს. საყვარელი ფერი არ გაგაჩნია? არა, არა, ამას ყოველ დღეს ყოველ ფერი მოგწონს. გეტყვით, თუ არ გჯერათ, შედით Facebook-ზე, შარშან ამ დროს, ამ დღეს რაც მეცვა, ის ფერები მაცვია. ოღონდ სულ დამთხევაა. და მე უკვე გავაკეთე კალენდარი. Pirvel ritskhshi ra unda domini. Ferebis kalendari. Ferebis kalendari. Es da Elizaveta Taraia, ese itsvamen ra, is ertmershi. Go davde, kho itsi medaeli da suratebi, gvatsvia mtsvane, gvatsvia tsiteli, a ese da ase shemde. Esegi msmo. Aba dges raperia. Ik Elizaveta da ar. Urjit mtsvane. Ara, dges aris upro mtsvane. ეს არის უფრო მწვანე. კი ბატონო, გაგგონო მოხსენე. მე ზოგადად აი დღეს რახან შავი მასვია, იყოს შავი. შენ შავი გაქვს? სტაფილოსფერი ტრუსი მასვია, მე და მოდი სტაფილოსფერი იყოს. ციტელია. ჯერა ახლა მოიგონა რაღაცა იმის. დედა გავგიშდი, ლურჯი ტრუსი კი გაცვია. დალტონიკია. არა, კლეჩოდია ცვია, მაგრამ ყველაფერი ურევია, რა ვიცი აბა. მოდი გამოცხადოთ ის, რა ქვია. ვის რაფერი საცვალი? ვის რაფერი საცვალი გვაცვია? ვის გამოიცნობს პრიზი მას? რა პრიზი? და დარჩენილი ლურჯი ფოლმასტერი? ხო. ხა, ძალიან ვინც სპონსორი იქნება იმის რაღაც ნივთს გადავცემთ მე ჩვენს გამარჯვებულს, არა კი? კი, აუცილებლად. აუცილებლად. კარგი, დედა ვარ. დედა ხარ? კი, აჰა. კი, თუნდაც შენი ყავი დედა, შენ. რა დედა მითხარი? ეხა პრინციპი არის თამაში ესე. ამის პატრონმა რა ქნას თამაში? ხო. და და ხო იცი როგორც თამაშობს, რა რო დაიხუჭები შენ სიტყვაზე, დაიხუჭე შე და აი აქ დევს ეს ფოლმასტერები და თითი დვანიშნებ. ამის პატრონმა რა ქნას? ამის პატრონი ხო ვარ მე? ხო. და სიტყვაზე ნინა მეუბნება, ადგეს და რაღაცა ქნას. რაღაცა ქნას. მოდი დავიწყოთ ესე, გაგლო პირველი ხელი ესე ვითამაშოთ და ინახავს კია და მე ხო, კარგი, დაიწყეთ, მაგალითზე კარგად. კარგი, დავა. კარგი, ვინ დახუჭე? მაგრამ მე ვიქნები დედა. აჰა, ეს ფონსტერები დავდე. მე დავიხუჭო? დაიხუჭე. დავიხუჭე. დაიხუჭე, მართლა არ შემიხვედრი. აი, დავხარე თავი. კარგი, ამის პატრონმა რა ქნას? მაგის პატრონმა აი ეს უკან აი ამ მიდამოებში მასაჟი გამიკეთოს. და თვალები გაახილა.
Ui, mănâncă. Și nici avit. Afară, iar unde gata, bolom. De sami versiunea și muctava. A sami vizionare. Aba. Ai davi huchet și să-ți avem. Da, dar am o gardie. Mai bine, și întotdeauna nici avit. Sam gerunda, cu asta am ispatron. Anu, tito, da, vale, bașie cu deba. Am ispatron maracnas. Magis patron, mă. Și se va mai masaje mingea, rău, jur. Tanci murimă. Cargi, am ispatron, mă. Magis patron, ai ești samut, ce Amis? Magis patron, mă imbreros. Av, eu tavi. Tavi. Tuile psa ara vartă. Ara vartă, tuile psa. Rătcum am văzut că mă gură băli sarma pati. S-a gătă tăvs masajii să bășe întâi tonu kete. E așa mi-e mereu, o nina. Ada. Nimi de tăvă, ce Ghia? Te rucur de tăvă, ce Ai, ai e chidem, mă, ghia de-i să tăvă, ce Ara, Ara, Mesa mere simgera. Simgeris. Simgeris sheni tsaki da me masaj gavaketeb. Ia venana. Venana. Ia nanina. Dai zine pațat. Da sa stauli kadri. Para pa da mere sa kete hamdro. She khom geri es khotel da. Me agio. Itseki, itseki. Avakenet, avakenet, avakenet. O Opla, stela. Opla. Da, cu ce tu alingi? Mă gândesc că are hedebi. Ara, fai pe rogo. Ah, dai, modi șenda. Ara, ara, e ca șenda, tu mă rădești șenda, dai, cu ce? Tilisma, dai, cu ce? Dai, ca de bura. Rata, vei să-i bimui picre, uite, șen argi, ce se ca improvizație. Ara, argi, argi. Dai, cu ce? Cargi, are hedebi. Amis patron maracnas. Amis patronma ai bolom de aicetos tmebi. Ai ogod me unda aucetso. Magis patrons me unda aucetso. Arari problema. Amis patronma? Magis patronma rotko akhla spagatchi chajdes. Rats magit izemot khrxteba, iseti ragatsa gmkholot. Mashin itsi ra ari, lotosis forma miingos da dajdes magidaze. Amis patronma? Mai me nerviulo, barviți. Ara, nebismieri ram. Radșei, pai me, babșo, bașe, gamaxe, da. Daidzahos, virivar, da, uirivar, otxer. Kargi, ghia. Kahile, da. Sami veșeni, habi. Amito, midi, daidze. Kargi, kargi, rari. Rari, sari, ai kaleb, zavna ce abaru sa da web, iar apris. Kargi, mă din numărul cu web, da, David Scott. Viri var, da, viri var, viri var, am de ce nu dau scoie, kargi, tu am. Bevger, od gerunat cu am magram. Magram. Sașinele bazgim za debdi, kadarci. Midi, da, midi, iskenis. Kai, viri var, da, viri var, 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 da, ce cu cap, susa cu alesi. Da, sauli, ca o croce, ne-i. Ganga, snobs. Ganga, ce ai. Ce ai. Sau lobit, ga, sopel și. Eset, mi-l cau scholme. Ara, ne izrat, mi-l cau scholme. Mops, da, suni. Suni, ia. Apoi, chiar e ca webs. Zavzia. Ce mi-l cau webs. Ara, ca tu ii zici, am de verti vedro bopsa. Apa ce hede? Vedro na hevari. Mă vezi bine. Meore vidari. Meore rai, ho. Ce rău, hirhul, ai ce ce ma? Me. Ara, e gmem conda. Ara, așa, nu tu zici vorba, ciuna da ci de accent. Nu vor da ci de accent. Ara, ai ce ai ce. Ai ce ce. Ara, ca. Ai ce ce, ai ce ce, ca ia, ca ia. Ghiet, mă arțu, ho. Ara.
Naidzene. Aha, kaia. Rogur gixteba ese chichubi tsnebi ise. Ha, gixteba ra? Martva gixteba. Martva gixteba. Ese medat gixteba. Specialu. Dalakhipudeba da itsoda. Momisvede ra gixta. Ro movdiodi. Ai vimushave. Na, tkuen ver nakhet ekhla me ra gavakete. Midi daiqe ekhla, dajeki ekhla nu gabodia. Ra, ra. Ის მაგინა მე მგონი სანამ ჩვენ დავასრულებთ ერთი თვითვის ეთერებს ჩაგველეცება არია ვიცი გაკეთებულია თქულა ხوار დავლოცეთ რა ვიცი ლოტოსის ამის შემკნელი როგორ არის ეგ ფოტო შენ გონი ესე მე მე გაგო რა სექსუალური ხარ ახლა ხარ სულაც არ ყოფილ ხარ გამხდარი აჰა დაედია თუ არა დაედია თუ არა ჯვირი გოგროჭინა ბიჭი აჰა ეხლა მიდი აბა გააკეთე უ ფალები და ხუჭა ხელები ესე კარგი, მე მგონი ვასწრებთ რომ ერთხელ მეც დავიხუჭო, ხო? კი, ერთხელ შენც უნდა დაიხუჭო და ძალიან მიყვარს აი ეს ფურცელი, რომ აგვიხუდეს, რომ ხშირად თქოთ ხოლმე ეს ტექსტი. ხო. პოდკასტი. კი, ექს. დაიხუჭე ნინა. მე პირველი როა და პოდკასტი. აი ესე უფრო კარგად გაჟღერდები. პოდკასტი. კიდევ ერთხელ. პოდკასტი. დაიხუჭე ნინა. უი, მართლა რთულია, ეხა ჩემი ჯერია რომ მოვიდა, არ ვიცი რა თქვა. აი, მიდი. კარგი. ამის პატრონმა რაკნას. ამის პატრონმა დარეკოს თავის უახლოეს მეგობართან და ამცნოს რომ ოჯახდება. პირდაპირ ეთერში ესე აიყოს ახლა და ვინმე გააბედნიეროს, ვიდრე ჩვენიდან არც ერთი არ არის დაოჯახებული რა მნიშვნელობა აქვს ვიზამ. ამის პატრონმა რაკნას. ამის პატრონმა აა ვაიმე, რა შეიძლება ქნას. ამის პატრონმა დადო სტატუსი რომ მიდის პოლიტიკაში. და ამ მესამე დარჩა, ხო? აჰა. წელზევით გაიხადოს. აჰა. ეხა არ თქვა რომ წელზევით მე მდგავდი. არ გაინტერესებს. სტატუს სერგიაში ნეხავებ Facebook-ზე. მე დავი. მომისმენ რა გქა? ცხელა, აგერ ბასეინი. შკარა. არა, მე მდგები და მივდივარ. ეს პოლიტიკაში მიდის. ხო, დიტო თქვი სხოფლობასტერი იყო. არა, არა. გიცავარ სიცოცხლეს. კლინს ბოგამ. ანუ ეხა ხო ხდება? ცოტა უნდა აიწიო. არა, არა, ზაზ აიწიო. აი ხატოს ვაფშე, ხო, ერთი რა. არ არის, მიდი, ვაიმე რეიტინგი მო. და ეხა. და გამიჩარიჭი ეხა რა მინდა და გია, ესა გია რა არის? მინა, სპონსორი გინდა? სპონსორი გინდა? აგაიხადე. ლიფი არ გაცვია? ლიფი კი მაცო, ხა ლიფით ხوار დაუჯდება. მე რა რა, ხანდახან ისე დეკოლდა გაცვია, ლი ჯობია ლი. არა. მაშინ ეს ჩაიწია. რატო გახეული ლიფი? გასკი გია რა. რატო და? არა, უნდა უნდა მაშინ კაბა გაიხადე. კარგი. კაბა გაიხადე. კაბას გავიხდი არ ჩანს ეთერში ჩაიწევა. ნუ რავი, თუ თამაში იყოს. აი, ყველაფერი ვიკე, მიდი რა. ხო და რო თქვი უნდა შეასრულო მაშინ არ გამო შენ პოლიტიკოსი ხარ თამაში ცოტა ვაფშე ეთერს დატოვებ და გადაცემას დატოვებ საერთოდ ხორებას დატოვებ კაი მოდ ჯერ თქვენ დაიწყეთ რა დავიწყოთ შენ მოიფიქრე მოვიფიქრე როგორ გაიხდი იცი რა არის ნახე რა ზიზავს გათქმევინებს მე დამაწერინებს და თვითონ არ გაიხდის და მე ორივე რას გიზავ ჩვენ ხვდები ხვდები და იცი ისეთ სტატუს დავდებ. ანუ ეხა ბოლო ვთქვი და იცი მითი და უჯახები. ისეთ სტატუს დავდებ შენზე რომ თუ გახდა არჯობდეს, აი რა იყო. და მე ფოტო მასალას ძალით დაგიჭერთ, ძალით გაგხდით და ძალით შანსი გაქვს მიდი. ვიტყვი რომ წავა. სიო, ხო, აი მიში. ბაზარი არ არის. გაგაბედნიერე. ისე არავინ ამ
ახოს გახდას თუ რა ის შანსი არა გადაღე შანსი გაგრო პირველმა გადაცემამ სასწაული რეიტინგი დაგო მე გადაცემის ბოლოს მოხდება ხვდები არა არა ხალხი ახლა გელო ჭიმავ ჭიმავ დროს მიდი ერთი ორი არა ერთი აი მაშინ ზურგი დავჭდები და ესე გავიხდები მიდი არ გვაინდა შე გატო ზურგი ზურგი დგაფასებთ ახლა თუ რა სამი მოდი გეტყვი რა ქნა და მოდი გასწავლი გაგიადვილდება აი ესე როგ წვენია ესე აიღებ და სახეზე მიიფარ ხო არა არა მიდი ნინა მიდი ერთი მიდი შენ ჯერ დაარეკე მე ჯერდი შენ იწყებ ასო რა გინდა მე რატო ვიწყე ბოლო თქვი ეს ერთი არა გამორიცხულია ორი კაი რასაკეთებ ახლა ნინა ერთ-ერთს გიგდებ სპონსორი აღარ მოვა ჩაწვა გადაცემ ჩავარ და ანუ ბორცო რატო თქვი всё არ მოვიდეს დირექტორი მოვიდეს და აბა დირექტორი აი დირექტორი იქით ასდეს დაემუქრეთ მიდი გაგაგდებ ციცოდე სამსახურს არა ნახა რეალურად ხო ვერ გავიხდი მართლა ზურგიდან გაიხადე არა არა აი ესე აიხადე მაშინ ნუ გა გ ხო იყო გ გაპატიეთ აი ხაიხადე მოიცადე მიდი 3 2 წავიდა ნინა ესე აი ესე მიდი ის მუსიკა მჭირდება რა მიდი ნინა მიდი ჯგარა გოგო ვაიმე აი შენ აქედან იღებ რა აქედანაც ვიღებ კაცო მიდი მიდი არა არა არ არშიმილი არ არშიმილი ნინა არ შეიძლება მე სერიოზული კაცი მოვედი გადაცემა ხო აი სერიოზული კი ხარ ერთი წუთი აი შემიდი 1 2 3 წავიდა დანანანანანა დანანა ო შემოტრი იმედი მაქვს ლაივში ეს ცალკე არ გავა რა შენ ახა გადაიღე ცალკე არ გავა რა ლაივში ხარ და აი ცალკე არ გავა რა ლაივში ხარ და ჩვენ დიგორდიდან ესე მართლა არა, всё. კარგი, დარეკე გაგო. კარგი. ეხლა გია, ესე მოვყვეთ ბარე. ნახე. სტატუსი უნდა დაწერო. არა, მე დაურეკავ კაცო, არ არის პრობლემა. ნახე, მე გასვიზავ. ოღონდ მე არ დამირეკო. გაიხადოსო და რა ქნა. ზურგის პაცია ნაწილი გვაჩვენა. ეხლა მე როგორ შევასრულებ, იცი? მე მოვდივარ. არ დავწერ პოლიტიკა. ხო, წვიამ და ბოლო უნდა გამაკეთებია. არა, გია, იქ ხო გაიხადა. ჩემს ტელეფონში ნახე როგორ კარგად გაიხადა. აი ძალიან კარგად გაიხადა ნახე? ვაიმე, ეს პირადი კადრების ის არის. აი ნახე, უყურე, უყურე, რა კარგია. გია როგორ უყურებს, გია როგორ უყურე. აი! დაი, всё, რაგინა შევასრულე, ხა არიყო რა თქვა, სახით მიზავ ამას თუ სახით უკან არიყო რა თქვა მე. თან გხო მაპატიეთ. ავიხადე რა გინდათ ახლა მე შესრულებული არის შესრულებული დიდა მე შენს მეგობარს დაურეკეო და უთხე რომ სული მოყავსო ა მიდი მიდი თუ დაადეთ მაინც ლაუდსპიკერი ჩავთ რა თქმა უნდა ვისო აკონ ვეუბნები რომ ეთერში ვარ ხო რა თქმა უნდა რა ეთერში მე ვაიმე ყველა სიტყვას მაკადრებს ვისურეკა თრალი ვიყავი თქო უთხარ ჩემს მეგობარ გიორგის თრალი ვიყავი თქო უთხარი. შენ შემოგებდე რო არიღებ ტელეფონს. ცოლი მოიყვანა მე მკოდი. აი, აი მე ვრეკავდი, ვეცადე, ვეცადე მაგრამ. დაზნიშავს, ეცადე, მეგობრების მეტი რა ყავს ახლა, კაი, გაჩერდი. ალო. დიო. კი, კი, საჩქარო, უცოდ უნდა გითხრა, ბიჭო. ცოლი მოვიყვანე. რა? ცოლი მოვიყვანე. არ ვაი მომისმინე ერთი წუთი. სასწრაფოდ უნდა მოხვი და ეხლა შენ აი ხელს რუაწერე ხო იცი სანაპიროზე. გასალაპარაკე. მართლა გეო რაღაცა ისეთი მოხდა რომ რაღაც მოდი რა. კაი, ორი წუთი მომისმინე ერთი წუთი მართლა მოდი. გადავები რაღაც, რა თქმა უნდა მოიყვანე. ვინ მომყერ წუთი დაგავაპარაკებ მე უღლეს. ალო. Алло. გამარჯობა ქეთი. როტო ქეთი? ნაცობი. სოპო. სოპო. ძალიან სასიამოვნო სოპო. და რო კითხოს, კაცმა გეჭკარებოდა და რას გავაბი ეს. და აღარზე იოგები დაბიზია და გიო გაუთიშე პირდაპირ. არა, დაგირეკა მე, დაგირეკა. ორ წუთში დაგირეკა.
Ce-i Vera, unde mi-e gândit? Statusul ero, modi har politica. Ședam o țme. Pai, mi-e internet. Gata, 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 gata. Ai, Gregor, Rogor, i se da, e. Da, țere, gata. Radab, țero. Ara, pe ești ține de adeba, modiul politica. Radab, scuite, modiul politica. Radab, scuite, ara. Vipicre. Da, aha. Am zis mi-ar da terum tavari. Mă motivar politicaș. Nu contrat, unde cadr și sună bai ceinot, e aha, motivar. Ai că agres briefing s-a tmoț cop gia, ăla e si arima E greve, ce că zlia martivat. Ca. Vai me de ta politicaș. Politicaș și gițeria. Eu mă gămovchevo, da. Po, l. Po, po, l. I ti kashi. Всё. Aha. Ai. Ese kha gamoakveqne, ge marto dazera ki aronda. Aha, gamoakveqde. Mere mi digatsna. Aha, modi ara martla realurat vachvenot chvens. Ai. Всё. Kia. Mavdi. Anu, hedav chem ga gansqovebit am adamianma pirnatla chiazrula davaleba. Da mera, u pirnatul chevazrule tu ra. Mez me zalian. Всё. Zalian met. Moklet, minda aghnishno ro ais pirveli gadatsema, zustad rogorc megonda, imaze bevrad uketesi aghmuchda, upro gaamartla imedebi, me gaubednierdi, gia politikashi modis, ninam Magazie și șevedi, nu este traion și sopă și hlebo de sambavi, da, chidul obdi ragat să-ți sonit cam pe tebe, stai, țar, ai tito cam pe tmi de bdero, cargat dama toalie, roz de toalem și ce am hedo, sam cam hedo, ma da, bolul drogor, ți-n am o hergadam, chit haro, cathovili haro, da, arametki, mera isetrul ăsta mașo, prea mea ta visse buriga mod stile, bă, ghec neba, mai îți o vid hrag, de bine. Cathovili haro. Ararat, cum au unda. Arahar, cam mod stile, bă, arahar. Ce pare bunic, olia! Misi sa heli da guari! Asta ghicot, mia! Ami do, anu, a, da, disms gapsi ce ore bira, ubralat, anu, ha, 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 Ara. Ara. Ho, ai? Ho. Anu, iti rare. Ai ეს ბეჭედი როცა წლების წინ შენ გადმოგვეცი ჩვენ საჩუქრად და აი რა კარგია მოდი აუხსნი აუხსნი იცი რა მაინტერესებს მართლა ეს საჩუქი ერთხელ რადიო გასა ერთი პაციენტი ხო მაინც დაგეხოდრებია რამე ისეთი რას მაძლევ მე ხომ მიხვდები მისაუბრეთ მანამდე ისაუბრეთ ჯოკერს არ არის ჯოკერი მაგარი ფერად ჯოკერს ჩუქნი შენ Ești cineva și nici tip, sva.
Didi madloba, vaime rasilamazia. Ძალიან, ძალიან. Კარგი. Მე ამას აუცილებლად და შარჩოში მე დავიტოვებ. Ჩარჩოში ჩავსვავ ამას. კი. მოკლედ, გია. ძალიან, ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ მოხვედი იმაიმუნე ჩვენთან ერთად. მოვედი, ეს სიზმარი არ არის, არ იყო. არა, შემიშენ დაწექი მაგ აიხადა მე წული მო. არა, ეს იყო ყველაფერი. რა თქმა უნდა, აბარა. ხო. მადლობა იმისთვის, რომ მართლა დრო გამონახე ჩვენთვის და იმისთვის, რომ მოხვედი და რა ვიცი, იმედი მაქვს, რომ გაახალისე ჩვენთან ერთად ჩვენი რადიო მსმენელი და ჩვენი და შენ კიდე რამის გული დაწყვეტე, რომ კარგად ვერ გაახალისე. ცალკე დავდებ სურათს. Всё. Всё რა არის ახლა ეგ სიტყვა? Всё. Хо, всё რა არის? Ара, ара. ВС. Ара. რა როგორ უნდა როგორ ჩაგა? А, морча, морча. Морча дадებს. Моклет, чему звирфасебо, ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. მეც ძალიან გავერთე, ვიხალისე, თუ მაყურებელი გახალისთა და რაღაცა ისეთი რაღაცა ისეთ სხვათა შორის დამავიწყდა. შენ საჩუქრით ხარ მოსული? საჩუქრით არა ის. კარგი გია, კარგი. ცეცი კონვერტი თუ არის არა უშავს. ეს ციტრა არის? ესეც ვიცი რაც არის. არა, ეს არის. აი ის თილისმა რო თქვენ უნდა იყოთ სასწაულად თქვენ გადაცემასთან ერთად. შენ შემოგივრი და შენ გენაცვალე. შენ პირ შაქარი და ყველაფერი ისე იყოს როგორც ჩვენ გვინდა. მე ამ სიტყვით დაგემშვიდობებით, ცუფასო მსმენელებო და მაყურებლებო. ჩვენი დღევანდელი გადაცემის პოდკასტის სტუმარი იყო გია ჩაჩანიძე. მადლობთ. ნახვამდის. მომავალ შეხვედრამდე შევხვდებით ისევ სამშაბათ 9 საათზე.